Aravinitsis, Sadaris Sakhmtsipos balansi arsebuli 17 mankana, romelits tavis droze byudjetis pulit iqides. Auditis samsakhurma ekonomikis saministros mushaobis shesakheb angarishi gamoakveqna, sadats vkitkhulobt rom am 17 avtomobilis shesakheb saministros ar aks mititebuli informatsia. Gaiqida sargeblobashi sva uzqebas gadaetsa, chamoitsera tu ra bedi etsia mat. Auditma veri povest mankanebi, vert saministros tanamshvlinma ipovesta. Ministri ar aris amaze pasuxesmgebeli, departamentis uprosi misi moadgili ar aris pasuxesmgebeli, es khom erti erteuli ar aris, es aris 17 erteuli da es mankanebi ra ministrma tavisi pulit iqida, amitom ratkma unda dadgis konkretul pirta jkhupis pasuxesmgebloba, politikurits, moraluriits da samartlebrivits, tumtsa chven chkhorobt sakhmelnicipoch, sadats khalkhis khonebas byudjetdan iparaven, mankanebs rogorchas chinonikebi itvisebin da amaze pasuxesmgebloba arunda. Mas shemdeg rats davinteresdit gadaegzavnat tu ara angarishi prokuratura shesastavlat da daiqo tu ara sagamodzieba uzqebam sagitqis mokleba auditis samsakhurshi gangvimartes rom ekonomikis saministrom aghuritskhavi mankanebis shesakheb informatsia moidzia da dokumentebi imis shesakheb tu ra bedi etsia khalkhis pulit naqit mankanebs auditis samsakhurs tsarudgina. Auto satransporto საშუალებებთან დაკავშირებული მიგნება სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ეკონომიკის სამინისტროს ბოლო ორ ფინანსურ ანგარიშში ასახა და შესაბამისი რეკომენდაციაც გასცა აქტივების იდენტიფიცირებისა და აღრიცხვის შესახებ. აუდიტის ობიექტმა ანგარიშის გამოქვეყნების შემდეგ წარმოადგინა ინფორმაცია გაცემული რეკომენდაციის შესრულების შესახებ. Მიუხედავად ამ განცხადებისა, მანქანების ადგილმდებარეობისა და მათი ამჟამინდელი მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია ხელმისაწვდომი არ არის. Არც ის ვიცით, რატომ არ იყო 17 მანქანა აღრიცხული და რატომ არ ჰქონდა წესრიგში ეკონომიკის სამინისტროს ოფიციალური დოკუმენტაცია. ხელისუფლების ოპონენტები იმ არაერთ შემთხვევას იხსენებენ, როცა სახელმწიფო ქონება და ხშირ შემთხვევაში სწორედ სახელმწიფოს კუთვნილი ავტომობილებით მაღალჩინოსნები და მათი ოჯახის წევრები სარგებლობენ. დიდი ალბათობით ეს ავტომობილებიც სხვადასხვა დროს, სხვადასხვა მიზნით იყო გამოყენებული, ან პარტიული, ან პირადი დანიშნულებით და სწორედ აქედან გამომდინარე ეს აღარ ხდება აუდიტის სამსახურის მონიტორინგის შედეგად. ჩვენ გვაქვს სახეზე რეალობა, როცა სახელმწიფო ქონების მიტაცება ხდება და სახელმწიფო რესურსების არარაციონალური ხარჯვა, რაც კლასიკური გაგებით არის კორუფცია და ამ დანაშაულებზე რეალურად მაღალი დანანდოების პირები უნდა აგებდნენ პასუხს. აუდიტის დასკვნა არის საგანგაშო, გამომდინარე იქიდან, რომ სახელმწიფო ბალანსი არსებული ქონება არის ფაქტობრივად მოპარული, იმიტომ რომ აუდიტის სამსახურმა ვერ აღმოაჩინა მათი არსებობა. ანუ კარგად რომ წარმოვიდგინოთ, სახელმწიფო სამსახურში მუშაობენ ადამიანები, რომლებმაც შეიძლება სახელმწიფო ქონება, მაგალითად 15 ავტომობილი დაკარგონ, ხო? ანუ წარმოიდგინეთ, როგორი დამოკიდებულება აქვთ ამ ადამიანებს სახელმწიფო ქონებასთან, სახელმწიფო ბიუჯეტთან, რომ ჩვენს მიერ შეგროვებული ფულით ნაყიდი ავტომანქანები, რომელიც ჩვენსავე ასე ვთქვათ, საქმეებს უნდა მოხმარდეს, ეს ავტომობილები დაიკარგა. მიუხედავად არაერთი მცდელობისა, ეკონომიკის სამინისტროსგან დაზუსტებული და ოფიციალური ინფორმაცია ვერ მივიღეთ. დავითაშვილის უწყებაში საკითხთან დაკავშირებით განმარტებას არ აკეთებენ.